სამშობლო. სამშობლო. არ მომწონს ის, რომ ქართლის დედა გამოსახულია ხინკლითა და მწვადით ხელში და მთელი ბავშვობა, როდესაც ქართლის დედას უცხერდი ხოლმე, კითხავს ვსვავდი. რატომ ეკავა ხმალი და რატომ ეკავა ღვინით სავსე თასი, თუ ღვინის თასი უფრო სწორად მეორე ხელში და ვიღებდი პასუხს. ვიღებდი და შემდგომში სიამაყით ვიფსებდი. მე ზურაბ ჭიაბერაშვილის რაღაცა ესე წავიკითხეთ და ყველამ და ეს გახდა ასე ვთქვათ მსჯელობის საგანი. ხო, იქ იყო რეაქტიული პოეზიის შესანიშნავი წარმომადგენლის ბატონი ყუბანეიშვილის, თუ არ ვთქვი რა, ყუბანეიშვილის ქართლის დედას რკინის ძუძუები აქვს. ესეთი ლექსი იყო. ასავალდასავალი სწორ წაიკითხეთ ბოლომდე. ბატონო? ასავალდასავალი. აი, ასავალდასავალი არ წამიკითხავს და აი, ჩემთვის მაგალითად მიუღებელია მხოლოდ იმით, ვიზუალურად, როგორ არ ვკითხულობ, ვიზუალურად, აი ვიზუალური ინფორმაცია, ხო? მომავალთაობებზე. მე მგონი რომ ნეგატიურად აისახება. მოგწონთ ასავალდასავალი? ნეგატიურად. გაზეთი ასავალდასავალი მოგწონს? მე გეთქვით, მოგახსენებთ, რა თქმა უნდა, მომწონს. მომწონს, იმიტომ კი არ მომწონს, რომ უმაღლესი სტანდარტია, ვთქვათ, ჟურნალისტური უნარჩვევების გამოვლინების. არამედ იმიტომ, რომ ასავალდასავალში ძალიან ბევრი სიმართლე იწერება. წარმოთ ფიქრი გვარის პირს ფიქრიანი სევდგა საქართველოს აქვე ძიებნი ნაცნობს ადგილს განსასვენებლად აქ ბილ ძდელოზე სანამ მიგეშოთ ვინამეც რომელი თაკაც ყოველი არემარე იყო მოწყენილი ფიქრნი გვარის პირზე დატო ბარათაშვილი